ბავშვებს მობრძანებისათვის და მინდა დაგისახელოთ დღეს ჩვენი ახალი ვარსკვლავები, რომელსაც გადაეცემა ეს პრემია ჯიმი რალბერის სახელობის და ჩემი სახელობის ვარსკვლავი. ეს არის ძალიან ლამაზი ნამუშევარი თვითონ თავად ჟილ ალბერის, რომელიც ახლა ჩაერთვა და თვითონ მოულოცავს ჩვენი ეკრანის საშუალებით ჩვენ ლაურეატებს. მე კიდევ მინდა დაგისახელო და კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო მაია მახათელს. Je regrette de ne pas pouvoir être avec vous ce soir. J'aimerais féliciter les lauréats. Tout le corps de ballet, les jeunes, les moins jeunes, tous ceux qui entourent le corps. და გამოვხატო ჩემი უსაზღვრო სიყვარული და სისტემატური წევრის მიმართ. ეს შესანიშნავი მოწყობილობები უდიდეს სიამოვნებას ანიჭებენ მაყურებელს. უსურვებ მათ დიდ წარმატებებს. Atonina, მადლობა შენ რომ მომაწის საშუალება ამ ლამაზი დღესასწაულის ნაწილი გამხდარიყო. თქვენ არა მხოლოდ ბალეტის ვარსკვლავები ხართ, არამედ ვარსკვლავები, რომლებიც საში წინამან და მაყურებელს უამრავ სიამოვნებას ანიჭებენ. ყველას გულითა და გესალმებით.